კუნძული სიცილია იტალიის სამხრეთით მდებარეობს. მოქმედი ვულკანების და უგემრიელესი სამზარეულოს, დამანგრეველი მიწისძვრების და ულამაზესი არქიტექტურის, ორგანიზებული დანაშაულის და მსოფლიოში საუკეთესო ციტრუსების ექსპორტიორ კუნძულზე, როგორც ამბობენ, დემონები ყოველთვის შენს გვერდით არიან. სიცილიის თითქმის ყველა ეკლესია მონასტრის ქვეშ უცხო თვალისთვის დაფარული, საიდუმლოებით მოცული სამყაროა. ერთ-ერთი ასეთი ადგილია პალერმოს კაპუცინების, იგივე კაპუჩინების კატაკომბები, რომელიც დღეს ამ ქალაქის ერთ-ერთი ტურისტული ღირსშესანიშნაობაცაა. პალერმოს ცენტრიდან, ანუ დამოუკიდებლობის მოედნიდან, კაპუჩინების მოედნამდე ფეხით მისვლას დაახლოებით 15-20 წუთი სჭირდება. ოღონდ არენდოთ Google-ის რუკებს, რომელიც ვია ჩიპრეზით წასვლა შემოგთავაზებთ. ჩვენ ამ შემოთავაზებამ თავბედი გვაწყევლინა. ბოლო 400 მეტრი უტროტუარო, ვიწრო ქუჩაზე მიდიხართ, სადაც ძალიან დიდი შანსია მანქანის ან მოპედის მსხვერპლი გახდეთ. როგორ სხვაგზე წამოვიდეთ მაგის. აი კიდევ აწურული დადის ხალხი ხო? ამიტომ საუკეთესო გზა ვია კაპუჩინია. კაპუჩინებით საკმაოდ ძლიერი ორდენია. იგი 1525 წელს ფრანცისკანელების ორდენს გამოეყო. ორდენის წევრებს ეკრძალებათ ქონების დაგროვება და ასკეტურ ცხოვრებას მისდევენ. კატაკომბები, ანუ მიწისქვეშა სივრცეები, კონვენტო დეი კაპუჩინის, ანუ კაპუჩინების მონასტრის ქვეშ მე-16 საუკუნეშია გათხრილი. მუშაობის საათები დილის 10-დან 18 საათამდეა. შესვენება ისევე როგორც მთელ სიცილიაზე პირველის ნახევრიდან 3 საათამდე. ბილეთის ფასი 3 ევროა. როგორც წესი, მნახველების რიცხვი ცოტაა გასაგები მიზეზების გამო. ფოტო და ვიდეო გადაღება კატაკომბებში აკრძალულია. მიუხედავად აკრძალვებისა, კატაკომბების შესახებ უამრავი ვიდეო მასალადებს ინტერნეტში. ამიტომ მეც გადავწყვიტე კანონი დამერღვია და ჩემი უჩინარი კამერით მალულად გადამეღო მიცვალებულთა იდუმალი სამყარო. ვინ გააკეთა ეს მუმიები და რატომ? პირველი მუმიფიცირებული სხეული, რომელიც კატაკომბებში მოათავსეს, კაპუჩინელ ბერს, სილვესტროს ეკუთვნის. სილვესტროს საფლავით აკრძალვიდან რამდენიმე წელში გახსნეს და ნახეს, რომ მისი სხეული არ გაიხრწნა. ამის შემდეგ იგი მონასტრის ქვეშ გათხრილ სარდაფში განათავსეს. ამ სასწაულის თანაზიარმა შეძლებულმა სიცილიელებმაც მოინდომეს საკუთარი სხეულის უკდავყოფა. ისინი მონასტერს დიდ ზალფხულს სწირავდნენ, რათა სიკვდილის შემდეგ მათი სხეულებიც გამოეფინათ. კატაკომბები ფართოვდებოდა. შეიქმნა თემატური დერეფნები და ეგრეთ წოდებული კუბიკულები, ანუ ცალკე ოთახები, სასულიერო პირთათვის, საზოგადო მოღვაწეთათვის, ქალწულებისთვის და ბავშვებისთვისაც კი. კატაკომბებში დღეს 8000 მუმია ინახება. ზოგიერთი ისე კარგადაა შენახული, რომ გეგონებაც ზინავსო. სხეულის მუმიფიცირებას ხელს სიცილიის მშრალი და ცხელი ჰავა უწყობდა. მოგვიანებით ბერებმა გარდაცვლილთა სხეულების კირით და დარიშხანით დამუშავება დაიწყეს. ანდერძის და გადახდილი თანხის გათვალისწინებით მუმიებს სხვადასხვა ფორმით და ტანსაცმლით განათავსებდნენ დერეფნებში. მიცვალებულთა უმრავლესობა კედელზეა მიმაგრებული. მცირე ნაწილი კი სპეციალურ ყუთებშია ჩასვენებული. 1891 წელს კატაკომბებში მიცვალებულთა სხეულების განთავსება აიკრძალა. გამონაკლისია სიცილიის და ალბათ მთელი იტალიის ყველაზე ცნობილი მუმია, 2 წლის როზალია ლომბარდო. იგივე ბელა ადორმენტატა, ანუ მძინარ მზეთ უნახავი. როზალია 1920 წელს ეგრეთ წოდებულ ესპანურ გრიპს ემსხვერპლა და სასოწარკვეთილმა ოჯახმა მისი სხეულის შენარჩუნება იმ დროისთვის ყველაზე ცნობილ პათანატომს, ალფრედო სალაფიას მიანდო. სალაფიამ მხოლოდ მისთვის ცნობილი ქიმიური პრეპარატებით ისე დაამუშავა როზალიას სხეული, რომ მისი დაცულობა დღესაც გაოცებას იწვევს. რამდენიმე წელია პატარა როზალიას მუმია მნახველთათვის მიუწვდომელია. 2014 წელს როზალიას ქუთუთოები აეწია და მათ ქვეშ კარგად გამოჩნდა თვალები. ამის შემდეგ მისი სხეული ცალკე პალერმოს მფარველი წმინდანის სანტა როზალიას სამრეკლოში განათავსეს. როზალია ლომბარდო დღეს ჰერმეტული მინის სარკოფაგში განისვენებს, რომელშიც ჰაერი სუფთა აზოტითაა ჩანაცვლებული. სარკოფაგი ხალიჩითაა დაფარული. აქვეა დოქტორ ალფრედო სალაფიას ბარელიეფიც.
პატარა გოგონას სხეული იმდენად კარგად შემოინახა, რომ იგი თოჯინით ჩანაცვლებული ფალსიფიკაციაც კი ეგონათ. სანამ იტალიელმა მეცნიერებმა რენტგენოსკოპიით არ დაადგინეს, რომ იგი ნამდვილია. 2015 წელს სალაფიას დღიურები იპოვეს, სადაც დაწვრილებით იყო აღწერილი ბალზამირების მისეული მეთოდი. ალფრედო სალაფიას მეთოდითაა დამუშავებული იდეალურად შემონახული 1911 წელს გარდაცვლილი ამერიკელი ვიცე-კონსულის მუმიაც. განსხვავებულია კაპუჩინების რომაული საცავი. აქ 4000 ბერის ძვლებისგან მართლაც შემზარავი ხელოვნების ნიმუშებია შექმნილი. ძვლებისგანაა დამზადებული ქვიშის საათი, სიკვდილის სელი, პეპლები. ამ კრიპტას ფიგურების მიზანი მნახველთათვის წუთი სოფლის ამოევებაზე დაფიქრებაა. მემენტო მორი. ერთი შეხედვით კატაკომბები შიშს ან ზიზღს უნდა იწვევდეს და ეს ალბათ ასეც არის ზედმეტად გრძნობიარე ადამიანისთვის. მიუხედავად ამისა, როცა კატაკომბებში ხვდები, საოცარი მოწიწების და რიდის გრძნობა გიჩნდება. ყველა მუმიფიცირებული სხეულის მიღმა მოდესღაც საინტერესო მოვლენებით, სიყვარულით, ინტრიგებით და პრობლემებით გაჯერებული ცხოვრების გზა იმალება.